მშვიდად ფრთხილად იფრინე, კაკანათების ველია გაღმა, საკუთარ ფიქრსაც უნდა უფრთხილდე, რომ არ გაიგოს გარშემო ხალხმა. იფრინე ცაში, ფრთები გაშალე, არ იგრძნო შიში, სევდა და დაღლა. იფრინე ერთხელ თუნდაც დაშავდეს და დაივიწყე რაც ხდება გაღმა. არ დაღლის ვიცი ამ ცის სილურჯე, ამ ლურჯ კამარას ფრთებს რომ შეასხამ, ხმას ამოიღებს ყველა სიმუნჯე, სახელს დაარქვამს ყველას შესაბამს. გადაუფრინე მინდვრის ყვავილებს, მზესუმზირებს და ტყეველს ბარდიანს. სიცოცხლეს წამით გაუადვილებს მთებში მყინვარს და ხევებს დარდიანს. მთებში მეტია სიმშვიდის განცდა, მდინარე თავში მღვრია როდის. ეს ვიწრო ძაფი ვისთვისაც გაწყდა არ ვიცი, თუმცა ძველთაგან მოდის რომ პურის მარცვლებს საკაკანათეს ყოფნა ხაფანგში სულ არ ერჩივნათ, რადგან ჩიტები მხოლოდ გაწვდილი ხელის გულიდან ჭამენ მშვენივრად. მადლობა. ბრავო.